გესალმებით. მე ვარ ხათერინე თავის ორქიდეებთან ერთად და წარმოგიდგენთ მორიგ ვიდეოს ორქიდეების შესახებ YouTube-ზე. ეხლა თქვენ რასაც კადრში ხედავთ, ნამდვილად არ არის სასიამოვნო სანახავი და ჩემთვის გაასმაგებულად არ არის სასიამოვნო სანახავი. ეს არის ორქიდეა, რომელიც მქონდა რეამინირებული. ერთ-ერთი ვიდეო არსებობს, როგორ გადავჭერი და თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ეს ვიდეო, გამოჩნდება ლინკი. და ერთი კვირის წინ თითქმის ყველა ფოთოლი ერთბაშად გაუყვითლდა და ფოთოლი გახდა სტრუქტურირებული თეთრი წერტილებით დაიფარა. მართალი გითხრათ, დამემართა ისტერია, სასწრაფოდ მოვაჭერი ამოვიღე გრუნტიდან. ფესვები უფრო უკეთეს მდგომარეობაში ჰქონდა, უბრალოდ ერთი კვირა არაც მე. ეს ორქიდეა წყალზე დავსვი, ძალიან დაბალ წყალზე და ესეთ მდგომარეობაშია ეხლა. როგორ გითხრათ და მიზეზი, თუ რის გამო შეიძლება დამართო და ესეთი რამ ვერ დავადგინე. ეს მეორე ორქიდეა, მასაც მაქვს ვიდეო. ანუ ამ ორქიდეას ესეთი რამ დაემართა საფხულის დასაწყისში, მაშინ როდესაც ძალიან მაღალი ტემპერატურები დაიჭირა. ერთ-ერთი მორიგი მოწყვის დროს, აი ვაზე მქონდა გამოტანილი წვიმიან ამინდში, დავამუშავე HB-ით და თუ სხვა ორქიდეებს ძალიან მოეწონათ და აბიბინდნენ, ესე რომ ვთქვათ, დაიწყეს ახალი ფოთლების გაზრდა. აი ამას მაგალითად სამი ახალი ფოთოლი აქვს. დაიწყეს ახალი ფოთლების გაზრდა, ამას დაემართა ალბათ ციტფური რეჟიმის დარღვევის გამო ფოთლები ასევე გაუფუჭდა. ხა ფესვები ასეთ მდგომარეობაში აქვს, მე უბრალოდ აღარ გადავაგდე, იქნებ შვილიკო გამოიტანოს თქო იმედით. ორივე ორქიდეა გაფუჭდა, ერთი მაღალი ტემპერატურის დროს და მეორეს რაც დაემართა. მე შევამჩნია ეს ეფექტი მაშინ, როდესაც ერთ-ერთი შემოდგომის ცივი ღამე იდგა, ფანჯერა მქონდა ღია და ორი დღის შემდეგ ხედავ, რომ ორქიდეა გაფუჭდა. რა ვთქვა, არ ვიცი. პირველი რაც თავის დროზე ამ ორქიდეის შემთხვევაში ვიფიქრე, ეს იყო ტემპერატურის რეჟიმის, ნუ მაღალი ტემპერატურა იყო, მიუხედავად იმისა, რომ გარე ჰქონდა დატოვებული 30 გრადუსზე მაღალი ტემპერატურა იყო. მეორე შემთხვევაში იყო ტემპერატურის ვარდნა, ალბათ ესე 12 გრადუსის მერყეობით. ეს ერთი მიზეზი, რაც შეიძლება მომხდარიყო. მეორე მიზეზი არის ის, რომ ძალიან მიჭის ამის თქმა, მაგრამ დამუშავებული მქონდა HB-ით. ეს ნამდვილად რო ვიცი, რომ ესე იყო, აი ეს არ მახსენდება, მაგრამ შეიძლება დამემუშავებინა ესეც HB-ით აივანზე. რა კი აივანზე მქონდა, ალბათ დავამუშავე, იმიტომ რომ წინა შემთხვევაში ჩვეულებრივი წყლით წყალ თავის მუდმივ განთავსების ადგილზე. ეს მეორე მიზეზი. მესამე მიზეზი არის სოკოვანი დაავადება, რაც ასევე არ არის გამორიცხული. ამ ორ ორქიდეას შორის, ესე რომ ვთქვათ, სხვაობა მათი ესეთი გაფუჭების არის 2 თვე. და როგორც ავთქვი, რამოდენიმე მიზეზი შეიძლება იყოს. პირველი, ტემპერატურის რეჟიმი დაერღვა. ერთ შემთხვევაში იყო მაღალი და შესაძლებელია იმას და მეორე შემთხვევაში იყო დიდი ვარდნა. მეორე არის ის, რომ შეიძლება უკვე რაღაც პრობლემები ჰქონდათ მათთან, კვებავი არ მოეწონათ, ესეც შესაძლებელია, იმიტომ რომ როდესაც ორქიდეა ავათარის, ნებისმიერი მცენარე როდესაც ავათარის გადადის ეგრეთ წოდებულ დაზოგვის რეჟიმზე, მას არ შეუძლია, არ შესწევს უნარი აითვისო საკვები ნივთიერება და პირიქით ის ვირუსი, ბაქტერია თუ რაღაც ესეთ მიკროელემენტი, რომელიც მას ყავს შეჩენილი, იკვებება უფრო მეტად. და მესამე შეიძლება აღმოჩნდეს, რომ მართლაც ეს ორქიდეები იყვნენ ავათ, მაგრამ აი როგორ გითხრათ და ორივეს ფოთლები გასხვავებულად გაფუჭდნენ, ესე რომ ვთქვათ, ამას დაშჭირდა დაახლოებით 2 კვირა, ეს 2 დღეში ერთხელ, 3 დღეში ერთხელ, ერთი ფოთოლი ურბილდებოდა და ფუჭდებოდა, ეს როგორ ვთქვა და ძალიან მალე გამოფუჭდა. რომ დაიწყეს სხვადასხვა საშუალებებზე ინფორმაციის მოძიება, პირველი, რა თქმა უნდა, არის ფუნგიციდი, რაც სასწრაფოდ უნდა შევაშველოთ და არა მხოლოდ ამ ორქიდეას, მთელი კოლექციის შეწამვა იქნება საჭირო. ფუნგიციდები სხვადასხვა, ნუ ძირითადად ჩვენ ორი გვაქვს, ფიტოსპორინი და ფუნდაზოლი. ასეთი ის ორივე ხელმისაწვდომია და ინტერნეტში დაიწყე ინფორმაციის მოძიება, თუ რამდენად ეფექტურია მსგავსი დაავადებების წინა აღმდეგ წინაშე. როგორ გითხრათ და მაინდამაინც კარგი გამოხმაურება ვერ ვპოვე
და ფუნგიციდების მიმართ ჩემი დამოკიდებულება თქვენი ცით ძალიან ფრთხილად ვარ და ის რომ მთელი კოლექცია დავამუშაო და შემდეგ ეს ყველაფერი შინ შევიტანო, პლუს ამას შეიძლება ამოღება დასჭირდეს, რადგან ფუნგიციდებით განსხვავებულად ხდება დამუშავება. Ну, მოკლედ, ბევრი ვიფიქრეთ ცოტა, ბევრი ინფორმაცია ვაგროვოთ ცოტა. Просторად ძალიან ბევრი. მე გამახსენდა ესეთი რაღაც. როგორ ებზოდნენ სოფლის მეურნეობაში მსგავს სოკოებს და ეგრევე ალუზია წავიდა ვენახებზე და შაბიამანზე. ესეც ერთ-ერთი ფუნგიციდია. როდესაც ამაზე ფიქრი დავიწე, რა შეიძლება კიდევ, როგორ შველიან მაგალითად კიდრს და პამიდორს, კიდრზე და პამიდორზე გადავიტანე ყურადღება, იმიტომ რომ მე მაქვს რამოდენიმე პატა პამიდორის ძირი. აი ეს არის ჩემი პამიდორი. გამახსენდა ზუსტად აი ეს მოცისფრო მოლურჯო წვეთები, რომელიც მინახია მე ბოსტანში მცენარეებზე. დავიწყე ესე ინფორმაციის შეგროვება პარალელურად უკვე ჩემთვის ცნობილი ფუნგიციდების შესახებ და პარალელურად შაბიამის შესახებ. და ასე კვლევა-კვლევით გავაკეთე გარკვეული დასკვნები და შემდეგ მივედი მოწოდებულ ბორდოს ფხნილამდე, ბორდოს ნარევამდე. შემდეგ ვიდეო მინდა ზუსტად ამ ბორდოს ნარევის გამოყენების შესახებ გადავიღო. მე გადავწყვიტე, რომ ეს ნარევი უნდა გამოვიყენო. ბევრი ინფორმაცია ნახე, შეიძლება საკმარისი არც იყო, მაგრამ მაინც მინდა რომ ვცადო. ასე რომ შემდეგი კადრები იქნება ამ ბორდოს ფხნილის შესახებ. და ასე მივედით ბორდოს ნარევამდე. ძალიან საინტერესო დასახელება აქვს, მე ნამდვილად არ ვიცოდი რა ქვია ამ საშუალებას. ეს არის შაბიამისა და კირის ნაზარი გარკვეული პროპორციებით. უკვე მზა ფორმით გამოცემული, როგორც ხედავთ ქართული წარმოების, და ეს არის ის პროპორციები, რომელიც სასარგებლოა მცენარისათვის. შეიძლება ვიყიდოთ აი ესეთი, შევიძინოთ მზასახით, ან ჩვენ თვითონ გავაკეთოთ, ავიღოთ ცალკე შაბიამანი, ავიღოთ კირი, ან ჩამქრალი, ან ცოცხალი, უბრალოდ ჩამქრალი და გავაზავოთ. მაგრამ მე ბევრ ვალაკიტას გადავწყვიტე, რომ მზასახით მეყიდა აი ასე. მაშასე რას წარმოადგენს? ეს არის წყალში გასაზავებელი საშუალება და არის საკმაოდ კარგი ფუნგიციდი. პლუს ანტისეპტიკი, მაგრამ მისი ფუნქცია არის უფრო როგორც ფუნგიციდის და ის რაც მომეწონა აი ამ შეფუთვაში, აქ ახსნილია თუ რა უსაფრთხოების წესები უნდა დავიცვათ და რა თქმა უნდა მეც ამ წესებს მიყვები. ამიტომ ჩემ გოგოებს მოუწევთ გარეთ გაბრძანება. მაგრამ მანამდე რამოდენიმე სიტყვა ბორდოს ნარევის შესახებ. ანუ სახელიც საინტერესოა და ალუზია აქვს ეგრევე ყურძენთან და როგორც თქვი მეც რაღაც ბავშვობის მოგონებებიდან და რამოდენიმე მეგობართან კონსულტაციის შემდეგ გადავწყვიტე, რომ ეს ნარევი მეხმარა. ის რომ ყველა ყვავილს აუცილებლად სჭირდება პროფილაქტიკის მიზნით დამუშავება, რა თქმა უნდა, ცხადია, მაგრამ რისი ეჭვიც მქონდა ჩემი დაკვირვებიდან გამომდინარე, გამტკიცდა ამ ადამიანთან კონსულტაციის დროს ეს ბატონი, რომელსაც საკმაოდ კარგი გამოცდილებაც ჰქონდა და შესაბამისი განათლებაც, როგორც თვითონ მითხრა. ეს ბატონი ამბობს ესეთ რაღაცას და პრინციპში სწორია და ინტუიციით ამ დასკვნამდე მეც მივედი, რომ დროთა განმავლობაში ხდება ნიადაგის გამოფიტვა, გამორეცხვა და რა თქმა უნდა იმ საშუალებების ფოთლებიდან ჩამორეცხვა, რომელიც რომითაც არის შეწამული. ბუნებრივ პირობებში, შესაძლოა ჩვენ გვაქვს საუბარი ვაზზე, ხო? ამას აკეთებს წვიმა, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ამას ვაკეთებთ ჩვენ თვითონ, როდესაც ინტენსიურად უწმინდავთ ყვავილებს ფოთლებს. ფოთლების გაწმენდის გარეშე არაფერი არ გამოვა ერთი მარტივი მიზეზის გამო. ორქიდეა სუნთქავს ფოთლით და ქალაქი საკმაოდ მტრიანია და ბევრჯერ მითქვამს, რომ რო არ გავწმინდოთ ეს ფოთოლი, გინდა წყლით, გინდა ქარვის მჟავით და რიგ შემთხვევაში ნივრიანი ნაყინითაც გამიწმინდავს და ძალიან მომწონს, არ გამოვა. ანუ თემა არის ესეთი, რომ რაღაც გარკვეული ხნის შემდეგ, რაც ჩვენ სახლში გვაქვს ორქიდეები, ალბათ ჯობია, რომ გავაკეთოთ პროფილაქტიკური შეწამვა. ჩემ შემთხვევაშიც იქნება ეს პროფილაქტიკური შეწამვა და საშუალო ჯერადობით და დავიწყებ ამის გაკეთებას. მაგრამ მანამდე მინდა რამოდენიმე სიტყვა თქვა თვითონ ბორდოს ნაზარზე.
რა თქმა უნდა, ერთი და ორი ადამიანის ნათქვამი ჩემთვის საკმარისი არ არის, შევძორი ინტერნეტში და გადავქეკე ისი ნახვა შეიძლებოდა. ჩემ და სამწუხაროდ აღმოჩნდა რომ YouTube-ზე აი ბორდოს ნაზავისა და ორქიდეების შესახებ ძალიან ცოტა ვიდეო აღმოჩნდა, მაგრამ აღმოჩნდა და ყველაზე საინტერესო ის იყო, რომ ის ადამიანები უწევენ რეკომენდაციას ამ საშუალებას, რომელთაც ორანჟერეები აქვთ და ორანჟერეა ნიშნავს არა მხოლოდ ორქიდეას, ანუ მე სხვადასხვა მცენარეებს და გასაგებია, რომ არის ალბათ რაღაც დაავადებების მცენარე და მცენარეზე გადაცემის რისკი და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ხედავ, რომ ეს ადამიანი, რომელსაც ეს სულ განსხვავებული გამოცდილება აქვს შენგან, რაღაცნაირად ამ საშუალებას უწევს რეკომენდაციას. საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს ამ ბორდოსნარეს, საფრანგეთიდან მოდის და ახლობით, როგორც ნახე ინტერნეტში, ეს არის 1850 წელი საშუალოდ. მოხდა ისე, რომ ფრანგმა მევენახეებმა მიაკითხეს ქიმიკოს და მე ხარ კითხულობ რა ვინ არის და რა არის ეს, მიაკითხეს ვინმე ქიმიკოს ჟოზეფ ლუი პრუსტს, იმ მიზეზით, რომ თურმე მის მათ ოდენს მოსულ ჯამთელ მტევანს, უკვე დამწიფებულს, ქურდბაცაცები იპარავდნენ და სთხოვეს ესეთი რაღაცა გაეკეთებინათ, რომ შეექმნა ისეთი რაღაც ნაზავი, რომელიც წარმოშობდა შთაბეჭდილებას, რომ ტევანი არის დამპალი და აღარ იქნებოდა ქურდბაცაცებისათვის მისაზიდი. ასეც მოხდა ამ ბატონმა, ლუი პრუსტმა. შექმნა შესაბამისი ფერის ნაზავი, ეს იყო შაბიამანი და კირი, რომელიც მცენარეზე როცა ხვდება და შრება, რაღაცნაირად მონაცრისფრო, მოცისფრო ლაქას ტოვებს და ახდენს ისეთ შთაბეჭდილებას, რომ მცენარეც და ნაყოფიც არის თითქოს გაფუჭებული, დამპალი. და მევენახეები ესე წამლავდნენ თავის, წამლავდნენ არა, აბკურებდნენ თავის ვენახებს ამ სითხეს და ქურდბაცაცებსაც ეგონათ, რომ ტევანი არის დამპალი. და ასე დამგვარად მათი მოსავალი გადარჩებოდა ხოლმე. ანუ თავდაპირველი დანიშნულება იყო ესეთი დამაფრთხობელი, ზედმეტად ცნობის მოყარე, ესე რომ ვთქვათ, ადამიანების, ქურდბაცაცების. ამ ისტორიას გაგრძელება აქვს, ამაზე არ მორჩება ეს ამბავი, მაგრამ მანამდე მინდა მოიშველიო აუცილებელი უსაფრთხოებისათვის, აუცილებელი ნივთები, ეს არის რესპირატორი, ხელთათმანი, უკვე აღჭურილი ვარ ხელთათმანით და ესეთი რაღაც, რაც დამეხმარება, რომ აი ამ შეფუთვიდან ამოვიღო ნარევი და რაც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, ნარევის დამზადების დროს აი ამ შიქთავს არ უნდა ჰქონდეს კონტაქტი მეტალთან, ანუ პლასმასის, შუშის, ჭურჭელი და ნივთები დასაშვებია. შესაბამისად მოიმარჯვე ის ყველაფერი, რაც უნდა გავაკეთო, ლიტრიანი წყალი, ნადგამი ოთახის ტემპერატურაზე გამთბარი წყალი, რესპირატორი, როგორცაც თქვი, პულივიზატორი და ვიდრე დავიწყებდე ნაზავის გაკეთებას, ვაგრძელებ იმ ისტორიას, რომელმაც ჩემში ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. მაშასე, ანუ ფრანგი მევენახეები შაბიამნის და კირის ნაზავისაგან აფრთხობდნენ ქურდებს. შაბიამანი აიღეს ფერის გამო, კირმაც ეს ცისფერი ფერი ოდნავ გააზავა და კირს კიდევ იყენებენ მაშინ და ეხლაც იყენებენ და მათ შორის საქართველოშიც იყენებდნენ კედლების დასამუშავებლად, რაღაც ანტისეპტიკური და ანტიპარაზიტული მოქმედებაც აქვს და მარტივად არ ირეცხება. ალბათ თუ გახსოვთ ბავშვობაში, მე ნანახი მაქვს კირით გათეთრებული, როგორც სახლი შიგნიდან და გარედან თაბაშირით და კირით. უფრო სწორად ასევე ხეებზე ახდენენ ხოლმე ხის ძირების დამუშავებას. ვაგრძელებ ისტორიას. ასე დამგვარად ჩვენი ფრანგი მევენახეები აფრთხობენ ქურდბაცაცებს და რა თქმა უნდა საკმაოდ კმაყოფილებიც არიან. ასე გაგრძელდებოდა რომ არა ერთი შემთხვევითი მოვლენა. ეხლა ვეცდები სწორად გამოთქვა მისი გვარი. ეს იყო ვინმე ბატონი, პიერ მილიარდე. ხა, პიერ მილიარდე. ბატონმა პიერმა, ეხლა ვეცდები ეს ყველაფერი გავჭრა. ბატონმა პიერმა მოხდა ისე, რომ გაიარა საფრანგეთის
Bordos mkhris venakhebze da erti utsnauri dakurveba gaaketa. Das vambobdi. Убралот гаусени шепутва ერთი ხელი ძალიან გამიჭირდებოდა ამის გაკეთება. Ано батонმა პიერმა გაიარა ბორდოს ხარის ვენახებში და ერთი ძალიან უცნაური დაკვირვება გააკეთა, რომ აღმოჩნდა, რომ ის ვაზი და მტევანი, რომელიც აი ამ ყოლაფრით არის ნაპკურევი, არა თუ მოპარული არ არის, არამედ ეს მცენარე ძალიანად და ნაყოფი არ არის დაავადებული ყორძნის ვაზის ამატყოფობით. და აქედან დაიწყო ყველაფერი. ქიმიკოსმა გააკეთა დასკვნები ის, რომ სპილენძი ატარებს ფუნგიციდურ თვისებას. სრულიად შემთხვევით გაკეთებული ნაზავი აღმოჩნდა საუკუნეების მანძილზე მთელი მსოფლიოს მასშტაბით ესე რომ ვთქვათ, ძლიერი ფუნგიციდური, შეუცვლელი ფუნგიციდური საშუალება, ახლა მივეცდები, აი ეს აქ არ ჩანს კარგად, მაგრამ აი ეს ნაზავი არის აი ესეთი ფერის. ასეთი ფერი. იყენებენ თუ არ იყენებენ ორქიდეაში? კი, მეგობრებო, იყენებენ, როგორც თქვი, რომ YouTube-ზე ინფორმაცია ძალიან მწირია, თუმცა ინტერნეტში ვნახე უკვე ბეჭდურ, ესე რომ ვთქვათ, სტატიებში იყენებენ ორქიდეებისათვის, როგორც ამბობენ, არის უსაფრთხო, სხვადასხვა პროპორციებია, სხვადასხვა მცენარისათვის. უმეტეს შემთხვევაში ეს არის აი ესეთ ნაზავზე, როც არის საუბარი, ქარხნული წესით დამზადებულ ნაზავზე. ეს 100 გრამი იხსნება 10 ლიტრ წყალში, მე დამჭირდება 1 ლიტრი წყალი, ან უნდა ავიღო 10 გრამი, ძალიან რთული იქნება დოზირება, მაგრამ აქ ესეთ ვიზუალური დათვალიერებით ესეთი რაღაც დასკვნა გავაკეთე, რომ ალბათ იქნება 10 ჩაის კოვზი. ჩემ შემთხვევაში ავიღებ კიდევ უფრო ნაკლებ კონცენტრაციას და რატომ? სხვადასხვა მცენარეებს, როგორც ვთქვი, სხვადასხვა კონცენტრაცია სჭირდება, როგორც წესი 10 გრამი 1 ლიტრ წყალზე, მაგრამ აღმოჩნდა, რომ უფრო ნაკლები კონცენტრაცია სჭირდება პამიდორს. რადგან უფრო ნაზი ფოთლები აქვს, ალბათ რომ არ დაიწვას ფოთლები და ზედოზირება იწვის ფოთლების დაწვას, ხოლო დოზირების დაკლება უბრალოდ არც არაფერს არ გამოიწვევს, ამიტომ ვიღებ პამიდრის მაგალითს. ჩემ შემთხვევაში ავიღებ 1 ჩაის კოვზზე ნაკლებს ფხნილს, აი 2, აი პირს გავსებ და 1 ლიტრაში ჩავყრი აი ამაზე გავსებულ ფხნილს. ამ ყველაფერს ვაპირებ, რომ როცა გავაკეთებ ჩავწერო და წარმოგიდგინოთ. ასე რომ ფრანგი მევენახეების იდეიდან დაწყებული და ძლიერი ანტისეპტიკური, ანტიპარაზიტული და ფუნგიციდური საშუალების ესე წარმოდგენით დამთავრებული, დაიმედებული ისტორიით, ბავშვობის მოგონებით, კონსულტაციებით და ინფორმაციით ვიწყებ ჩემი ორქიდეების შეწამვლას. და ამისათვის უბრალოდ ვიშველებ ხელთათმას, რესპირატორს, აქ არის საუბარი სათვალეებზე, ავიღებ ზის სათვალეებს, რა პრობლემაა, სპეციალური სათვალეები არ მაქვს, გავიკეთებ რა კი მეუბნებია, უნდა დავიცვა საფრთხე. დანარჩენი სამუშაოების ჩადერება მომიწევს უკვე აივანზე, ამიტომ ჩემ საუბართან ერთად თანხლები იქნება ქალაქის ფონი. დავკნათ, ეს ახმაურობს თბილისი. და მომამზადე ყველაფერი. როგორც ვთქვი, მე დამჭირდება დაახლოებით 1 ლიტრი წყალი, ავიღებ 2.5-ლიტრიან ბოთლს და რატომ? იმიტომ რომ აი ამ ხის ჯოხზე მოთავსებული ფხვნილი იქნება დაახლოებით, ეხლა ვეცდები რომ გამოვიღო. დაახლოებით 1.5 ჩაის კოვზი, აი ესე, აი ეს. და როგორც ვთქვი, თითქმის ყველა მცენარეს უნდა 10 გრამი 1 ლიტრზე. პამიდორს უბრალოდ ცოტა ნაკლები, აი ესეთი ვიწრო კოვზი. პამიდორს უნდა უფრო ნაკლები. 10 გრამის ნაცვლად ეწერა 7-8 გრამი. ამიტომ, რა კი პამიდორს ნაზი ფოთლები აქვს და თქვენ ალბათ გინახიათ, როგორ პება ხოლმე და ფუჭდება პამიდორი, შავდება ფოთლებიც, უშავდება ნაყოფიც, შავდება. ეს არის ის ვირუსი, ბაქტერია, რაც რაც ქვია, რომელიც აფუჭებს მცენარეს. შეიძლება ვაზ და პამიდორს განსხვავებული ვირუსები ჰქონდეს, მაგრამ როგორც ვთქვი, თუ ჩვენ დაუჯერებთ ფრანგ მევენახეებსა და ქიმიკოსებს და ბოტანიკოსებს, სპილენძი არის საკმაოდ კარგი ანტისეპტიკური საშუალება და უნივერსალური მოქმედების.
რომ ზუსტად ამას ესეთი რაღაცა წერია. ეს არის უნივერსალური მოქმედების ფუნგიციდი. ანუ გავაკეთეთ ესეთი ღია ცისფერი ნაზავი. ჯერ ამ 9 ლიტრით დავამუშავებ, თუ არ მეყოფა კიდევ 9 ლიტრით და აქ სკოჩსაც დაინახავდით კადრში, ეს იმიტომ რომ ეს ყველაფერი თქვა გადავახვიო და დავაკონსერვო, დავამაგრო და შემდეგ ისე შევინახო ჩემს სკივრში, რომელშიც ეს მანამდე არ მქონია და არც კი მიფიქრია რომ შემეძინა. საკმაოდ მარტივი საშონელია. თითქმის ყველა მცენარეთა დაცვის მაღაზიაში იყიდება. მე ამას სითხეს გავაზავებ. ანუ უნდა გამოყენებული იქნას 24 საათის განმავლობაში. 24 საათის შემდეგ ის კარგავს თავის ესეთ სამკურნალო თვისებას. ანუ ჯობია რომ გავაზავოთ იმდენი, რამდენი სჭირდება, ესეთ ღია ფერის გამოვიდა. როგორ გითხრა და მე რომ მინახია როგორ წავენ მე ნახებს, არის უფრო სქელი, ბლანტი და უფრო მუქი, მაგრამ მე მგონი ეს საკმარისია, მაინც სიფრთხილეს თავი არ შეგება. ეხლა ეს გადამჩენია, სანამ ეს ყველაფერი კარგად გაიხსნება. გამოვზიდო ჩემი გოგოები აივანზე და დავიწყო მათი შეწავლა. შეწავლა, ანუ შესხურებით იქნება გაკეთებული, როგორც ფოთლებზე, ასევე ნიადაგზე და ეფესვებზე მოხვდესო, ასეთი კონსულტაცია გავიარე მე და გარკვეული ჯერადობით მომიწევს ამისი გაკეთება. რაც შეეხება ჯერადობას, ამაზე შემდეგ გავამახვილებ ყურადღებას, თორემ ძალიან ხმაურია ქალაქ თბილისში. ყველა ორქიდეები გამოვაბრძანე აივანზე. ამასობაში ჩაის უნთქავენ სუფთა ჰაერსაც. მიიღებენ უტრეის ფერსხებს. ანუ აქ არის ყველა ფარენოფსისები, ონციდიუმი, მილტონია, კამბრია, დენდრობიუმი, ყველა. იმიტომ რომ რაღაცნაირად რო შემიყო შიშმა, ნამდვილად არ მინდა ეს კოლექცია გამიფუჭდეს. ჩემი ყველა ორქიდეა ისვენებს, ახალს შეგნებულად არ ყიდულობ, იმიტომ რომ ესენი რაღაც ერთიან რეჟიმში ჩაჯდნენ და მირჩენია რომ ძირითადმა, ესე რომ ვთქვათ, კონტინგენტმა მასამ რაღაც ადაპტაცია მოახდინოს. აი შეხედეთ, ფოთლებს იზრდიან. კი, საყვარელი, აი ნახეთ რა მაგარი კარგი ფოთლები აქვს და რომ რა ვიცი, ოდნავ ცვლილება შევამჩნიე. აგერ აქ მაგალითად ეს სულ ესე ქონდა და თითქმის ყველა ორქიდეას თავიდან ღია ფერის აქვს და მერე მოკვდება, მაგრამ მაინც მეთქი ვსიო ყოველას წამლავ. შეწამლის პროცესის გადაღებას დიდად მნიშვნელობა არ აქვს, მე მგონი. გავაკეთე ნაზავი, როგორც ვთქვი, ჯერ 9 ლიტრიანში და შემდეგ კიდევ 9 ლიტრას გავხსნი. აი ეს არის ჩემი ნაზავი და ამით დავიწყებ შეშხაპუნებას. სცენარები არ უნდა იყოს მორწყული. დღეს არის მათი მორწყვის დღე. თუ მორწყული გაქვთ, მაშინ ჯობია რომ ვადროთ და გამოშრეს, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს საშუალებას ბორდოს ნაზავი ციხსნება წყალში. შესაბამისად, აი ესეთ რიგში ვსვავთ შეწამლას მორწყვასთან ერთად, როგორც თქვი, ამის შეფშხაპუნების გადაღებას დიდა დაზრი არ აქვს. ჩემი პილვიზატორი ძლევა ძალიან გაფანტული ესეთი ნაკადის გამოშვების შესაძლებლობას. კარგი იქნება თუ შევწამოთ როგორც ზემოდან, ასე ქვემოდან, ამიტომ მე ცალ-ცალკეც მომიწევს სცენარეების დამუშავება. როგორც თქვი, ვიკეთებ ხელბადეს, ვატარებ ხალთათმანს, სათვალეს, მithumetes თუ არის ოდნავ ნიავი. ეხლა ოდნავ ნიავია, მე გავქანდები და მოვიტან სათვალეს, რომ გავიკეთო და ისე მოახდინო ჩემი გოგოების შეწამვა. ეხლა ჩემი გოგოები მორწყულ შეწამლილ მოკაზმულები არიან და დავალოდები რომ გაშრეს. ესე იგი ვწყავთ, წამლავთ როგორც ფოთოლს ზემოდან, ასევე ვცდილობთ რომ ქვემოდან და აუცილებლად გრუნცაც, იმიტომ რომ არ არის გამორიცხული რომ თუ ბაქტერია არსებობს, ეს ბაქტერია იყოს დაბუდებული გრუნტში. მაშინ გამოდის რომ მთელი ამ უზარმაზარი კოლექციის, ну არც თუ ისე უზარმაზარი, მაგრამ მაინც დიდი კოლექციის გრუნტის გამოცვლა მომიწევს და ეს ცალკე პრობლემებთან იქნება დაკავშირებული. აი ძალიან მეწყინება თუ აი ესეთი ლამაზი ნაფერები, რა ვიცი, მე გოგოები გამიფუჭდება. ფოთლებზე ეს ყველაფერი დატოვებს ღია მონაცრისფრო მოცისფრო კვალს, აგერ უკვე ჩანს, ოცდები რომ გაჩვენოთ, აგერ აქ არის მოცისფრო კვალი. თავისუფლად შორდება. კირი უზრუნველყოფს რომ
მოხდესამ შაბიამის დამაგრება, სპილენძის ფხმილის ან შაბიამის დამაგრება, აგერაკაც უკვე არის თუხედავ, მაგრამ აი აქაც ცისფერი ლაქები, მაგრამ მე არ გავწმენდა, ვეცდები რომ ერთი კვირა ესე შევინახო და შემდეგი მოწამვლა რეკომენდირებული არის ერთი კვირიდან ორი კვირის მანძილზე. ვნახოთ, აუცილებლად დავაკვირდები დინამიკაში. ეხლა კიდე ვაქცელობნები მაგაკეთებული. ეს აუცილებელი ატრიბუტიკა არ არის. უბრალოდ აქ აივანზე ჩემი კატა ეფიცხება ხოლმე მზეს, ამიტომ არ მინდა რომ ფისუნიას რამე დაემართოს და მომიცევს მოკლედ ამ ყველაფრის გადარეცხვა. ასე რომ აუცილებლად ვიცავთ უსაფრთხოების წესებს, ისე რომ არც მცენარე დაზიანდეს, არ ჩვენ დავზიანდეთ, არც სხვა ადამიანები და თუ ცხოველები ამ ფრინველები ყავს ისინიც არა. ამიტომ ეს ყველაფერი კარგად უნდა გაშრეს აივანზე. სამწუხაროდ 12 საათისათვის ეხლა უკვე შემოდგომაა და 12 საათისათვის აქ ყველაფერს ზემოადგება, ამიტომ ვერ დავტოვებ, მაგრამ თქვენ თუ გეკნებათ შესაძლებლობა დატოვეთ საღამომდე. რა კი უკვე ღამღამობით დილაობით ცივა, გადავდივართ დილის მოწვის რეჟიმზე, რომ ჩვენი მცენარეები არ გაგვიცივდეს. ეს არის უკვე ჩემი დამუშავებული ორქიდეები, ნაწილი შევზიდე თავის ადგილზე და ნაწილი ელოდება გამშალებას. და როგორც გითხარით, აი ესეთი მოცისფრო მონაცრისფრო წერტილები დაემჩნა. და ამავე დროს გამახსენდა, რომ ერთხელ ორი ორქიდეა შევიძინე და მათაც ჰქონდა ესეთი წერტილები და ნუ ალბათ შეიძლება ეს იყოს ზუსტად ბორდოს ნაზავით შეწამული. არ ვიცი, ვერაფერს ვერ გეტყვი. Ну, это ჩემი პირველი დამუშავება. მეორე დამუშავებას დავაკვირდები დინამიკაში როგორ იქნება. ან მომდენო კვირას, ან ორი კვირის შემდეგ დავამუშავებ. მანამდე, რა თქმა უნდა, შევაშხაფნებ ხოლმე ეს რომ ჰაერში ტენიანობა იყოს შესაბამისი, მიუხედავად იმისა, რომ ტემპერატურა დაიწია, მაინც მშრალი ჰაერია თბილისში, ვერაფერს ვერ უშვებით ამ ყველაფერს და მიწას ხოლმე ეს შეშხაპუნება ფოთლებზე. გაწმენდით, არ გავწმინდავ, რომ მცენარემ შეძლოს ამ ყველაფრის კარგად ათვისება. რა თქმა უნდა, იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი თავის დადებით შედეგს გამოიღებს. მაგრამ სანამ მე არ მექნება დარწმუნებულება იმის შესახებ, რომ არ გაფუჭდა, კი არ არსებობს, ну, მოსაზრება, რომ ბორდოს ნაზავი არ არის მავნებელი, იმიტომ რომ თუ მაგალითად ფოთოლს რამე დაემართა და დაწვა, ეს 2-3 დღეში გამოჩდება. და თუ მაგალითად ახლა რამდენიმე სასიახლოს გადავიღებ, და თუ მაგალითად სასარგებლო იქნა, ეს იმას ნიშნავს, რომ გრძელვადიან პერიოდში არ უნდა გამიფუჭდეს სხვა დანარჩენი ორქიდეები. ამ ორს რამოვა, არ ვიცი. ესენიც ესე უხვად დავამუშავე, ამას ისე წყალში დავაბრუნებ, ნახოთ იქნებ მომცეს შვილიკოები. როგორ ვთქვა და მერჩივნა ალბათ უფრო დროზე ადრე შემომეკრა განგაში ზარებისათვის და გადავწყვიტე რომ ჩემი გამოცდილება გამეზიარებინა თქვენთვის და როგორც გითხარით იმ შემთხვევაში გავა ვიდეო თუ დარწმუნებული ვიქნები რომ ყველაფერი რიგზეა. სულ ეს არის რაც მინდოდა ამ ეტაპზე მეთქვა. რა ვქნა ქალაქის ხმართან ერთად მიწერს ამ ვიდეოს ჩაწერა. Ну მოკლედ ველი თქვენგან გამახმაურებას, თქვენს გამოცდილებას, მსგავს შემთხვევაში როგორ იქცევით ხოლმე, ასევე ჩემთვის ძალიან საინტერესო იქნება თუ თქვენ მეტყვით, კონდა თუ არა ამ ნაზავის გამოყენების შემთხვევები. გამიზიარეთ თქვენი გამოცდილება. არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ. ხოლოდ ერთხელ საჭიროა დააჯიროთ სიტყვა subscribe. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ გამოიწერთ ჩემ არხს და თუ დააჭერთ ასევე ზარის სიმბოლოს, გექნებათ ინფორმაცია ახალი ვიდეოების შესახებ. რაც შეეხება ამ ორქიდეებს, ნელ-ნელა მე შევზიდავ თავის ადგილზე. ორქიდეებს არ უყვართ ადგილის ცვლილება, მაგრამ ამ შემთხვევაში, როდესაც მე ვხმარობ რაიმე პრეპარატს, ნეფსით უმლებლიეთ, მიწევს ხოლმე აივანზე გამოტანა, იმიტომ რომ მიუხედავად მავნებლობისა, მიუხედავად ზიანის ალბათობისა, ჯობია რომ ჩვენი თავი დავიცვათ. რაც შეეხება ბორდოს ნაზავს, შევინახავ მომავალში, რა თქმა უნდა, გამოვიყენებ სხვა ყველაფერს, ჭურჭელს, ხელთათმანს და პირბადეს, რა თქმა უნდა, გადავაგდებ, რადგან ჯობია რომ ეს იყოს ჩვენთვის ერთჯერადი სარგებლობის ნივთები. ამ ნაზავის შეძენა კიდევ ერთხელ გაჩვენებ შესაძლებელია ნებისმიერი მცენარეთა მოვლის მაღაზიებში, როგორც ხედავთ, არის ქართული წარმოების.
საკმაოდ ხელმისაწვდომია, უიაფესი პირიქით ვიტყოდი და როგორც გითხარით, ეს ვიდეო გავა იმ შემთხვევაში YouTube-ზე, თუ მე დავინახე, რომ ამ ყველაფრის გამოყენებას და ამ გამოსვლების გაზიარებას აქვს აზრი. მე თქვენგან ველი გამოხმაურებას, გაუზიაროთ ერთმანეთს გამოსვლება და ასე სამყარო გახადოთ უფრო ლამაზს. Проект.